აი ყო ამ წელს აქ ჩვენ ქვეყანაში ყველაზე მნიშვნელოვანი რა მოგცა და ვთქვათ რით დაგვასუსტა ასე დავსვა ამ შეკითხვას. ხაშა. კი ბატონო. Ну, ბევრი რაღაცის თქმა შეიძლება, ბევრი რაღაცის გამორჩევა შეიძლება. საერთო ფონი ცხადი არის, მძიმე და დრამატული, იმიტომ რომ სოფლიოში არის ძალიან დრამატული ფონი, უკრაინის ომი, თქვათ იგივე პალესტინა-ისრაელის კონფლიქტი და ეს უმძიმესი აურა და აპათია და რაღაცა გარდაუვალობა და დაუსრულებლობა აი ამ სიკვდილის მახინჯი კარნავალის, ხო? რაც სამწუხაროდ ასევე 2023 წელიც ამ ნიშნით არის, ხო, აღბეჭდილი. მიუხედავად ის რომ მე მახსოვს რომ ჩვენს შარშანდელ გადაცემაში მე თავს უფრო ოპტიმისტურად ვგრძნობდი, მაგრამ ესე სწრაფად არ, ხო, ესე ილუზიების საკითხია, ადამიანებს შეიძლება უფრო მეტი სულისკვეთება, ეგზალტაცია გქონდეს, მაგრამ გააჩნია რა პერსპექტივა, რა კუთხით შევხედავთ გასულ წელს საქართველოს ამბავს. ძალიან ნეგატიური, ასე ვთქვათ, განწყობით თუ რაღაც იმშეგნებით, რომ შესაძლოა რაღაცა გამოიღოს ამ ანჯარა, ბევრი დრამატული ამბავია, მაგრამ არის ვთქვათ მეორე მხრივ, მოდი ცოტა ოპტიმისტური რომ ვიყო გასრავად, ხომ? მეტი პოზიტივი ერო. ხო, ხო, გამოჩნდა რომ ქართულ ოცნებას რუსულ კანონზე უკან დაახევინა ქართულმა საზოგადოებამ. საქართველომ წლის ბოლოს მიიღო ევროპის კანდიდატის სტატუსი და მიუხედავად რომ პრობლემები არც არ წასულა და ყველაფერი წინ არის ევროკავშირში გაწევრიანების კუთხით თუ მარცხის კუთხით თუ თქვათ საარჩევნო მოდალობის თვალსაზრისით რა კონფიგურაციას მიიღებს საქართველო 24 წელს ამ პერსპექტივით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოსთვის არ იყო მთლად ცუდი წელი, იმიტომ რომ ქართულმა საზოგადოებამ მოახერხა და თავისი რაღაცნაირად თავისი გაიტანა. მიუხედავად იმისა, რომ ისევ და ისევ ლაზარე გრიგორიადისი ციხეში ზის და კანდიდატის სტატუსი არსებობს, მაგრამ არ არის განცდა იმისა, ხო, აბა როგორ მიმოვთ აქამდე. მაგრამ მეორე მხრივ არსებობს ძალიან მძიმე სურათი არაფერი არ შეცვლა პრინციპში, ხომ? და კიდევ არ ვიცით როგორ შეიცვლება, იმიტომ რომ ზოგადად არსებობს ობიექტური უკმაყოფილება ქართული ოცნების მიმართ და ობიექტური წუხილი ქართული ოპოზიციის სისუსტის მიმართ.